გიორგი გახარიას პარტიაში ჩატარებული შიდა კვლევები ტევე მონიტორინგისთვის ექსკლუზიურად გახდა ცნობილი. ჩვენს მიერ მოპოვებული ინფორმაციის თანახმად, პარტიის გორის მერობის კანდიდატს ყველაზე დაბალი რეიტინგი აღმოაჩნდა. არა და გადამდგარი პრემიერი და გორის კლანის წევრებს სონს სწორედ კონსტანტინე ანანიაშვილს. ედებდნენ გახარიას პარტიის დაბალმა რეიტინგმა განაპირობა, მაჟორიტარი დეპუტატების შერჩევის პროცესი და საარჩევნო სიის დაკომპლექტების გაჭიანურებაც. რატომ ამბობენ უარსყოფილ მაღალ ჩინოსნებთან ალიანსზე და რისთვის ჯის ამომრჩეველი მათ შოთიკო სადაღაშვილისა და თორნიკე გელიტაშვილის მიერ მომზადებულ სიუჟეტში ნახავთ. პასუხი არ მიგვიღია და შეიძლება დავუსვათ. მოსახლეობისთვის ამ დრომდე უცნობია, ვინ იბრძოლებს გიორგი გახარიას პარტიიდან მერობისთვის გორის მუნიციპალიტეტში. არა და მათ მიერ გაკეთებული ამბიციური და საპიარო განცხადებებიდან გამომდინარე კანდიდატი უკვე წარდგენილი უნდა ხავდეთ. არ არის გამორიცხული, რომ მათი პოლიტიკური გეგმები თავდაყირა იმ შიდა პარტიულმა კვლევის შედეგებმა დააყენა, სადაც მათ მიერ შერჩეულ მერობის კანდიდატს ყველაზე დაბალი რეიტინგი აქვს. Თქვენი მერობის კანდიდატი ვინ არის, შეგიძლიათ გითხრათ? ოხლოეს პერიოდში გაიგებთ ამას. წარდგინება იქნება და გავიგებთ ყველა. კონსტანტინე ანანიაშვილს წარადგენთ? ვერ გეტყვით, მოვლენებს არ დავასწროთ, იქნება წარდგენა და ყველა გაიგებთ. საარჩევნო პროგრამა გაქვთ უკვე? ბატონო პაატა, ის რომ გახარიას გუნდის სავარაუდო მერობის კანდიდატს მოსახლეობის გარკვეული ნაწილი არ ცნობს, ჩვენს მიერ ჩატარებული გამოკითხვით დასტურდება. გორის მუნიციპალიტეტის მოსახლეობას კონსტანტინე ანანიაშვილის შესახებ არაფერი გაუგია და არც მისი საქმიანობის შესახებ არაფერი იციან. სწორედ ამიტომ ისინი ამბობენ, რომ გახარიას კლანის წევრს მერობის კანდიდატის რანგში ხმას არ მისცემენ. მაინტერესებს, იცნობს თუ არა კონსტანტინე ანანიაშვილს? ვინ არის ერთ, არ ვიცი. არც გაგიგია წარმო. არც გამიგია. რამდენადაც უცნობია ჩვენთვის, გორის მაცხოვრებლებისთვის, რა ვიცი, სასარგებლოს რას მოიტანს, ნამდვილად ვერ გეტყვით. ბევრი არაფერი ალბათ. იმიტომ რომ არ ვიცით. არც გამიგია და არც ვიცი. ვინ დაუჭერდით ხარს ამ ადამიანს? არ ვიცნობ და რანაირად დაუჭერდი ხარს. ანანიაშვილს არ მისაგდით ხარს? არ ვიცოდა, მე ვისაც ვიცნობ, მე იმასაც რომ მიცემ ხარს. იცნობ თუ არა კონსტანტინე ანანიაშვილს? არა, არ ვიცნობ. არც გაგიგია. არც გამიგია. ჩვენ გვაინტერესებს, თქვენ იცნობთ თუ არა კონსტანტინე ანანიაშვილს? არა. გაგიგიათ? არ გამიგია. რომ კონსტანტინე ანანიაშვილი არა. გამიგია. იცნობთ თუ არა კონსტანტინე ანანიაშვილს? არა, არც პირველად მესმის. გვარი არ ვიცი. სავარაუდოდ შიდა კვლევებით ნაჩვენებმა დაბალმა რეიტინგმა განაპირობა მაჟორიტარი დეპუტატების შერჩევის პროცესი და საარჩევნო სიის დაკომპლექტების გაჭიანურებაც. როგორც ტევე მონიტორინგისთვის ექსკლუზიურად გახდა ცნობილი, გახარიას პარტიის მიერ გორის მუნიციპალიტეტის სოფლებში ჩატარებული კონსულტაციები წარუმატებელი აღმოჩნდა. ჩვენი ინფორმაციით, მათ შეთავაზებაზე ეყარათ კენჭი საკრებულოს წევრობაზე არავინ დათანხმდა. ამ დეპუტატობაზე იყო პერვუკის საკრებულოში შემოთავაზება და უარი განვაცხადა. რატომ? რაღაც პირველი და ჩემი საწირება. ვინ შემოგთავაზა? ვისთან ჰქონდათ ამაზე უშუალო საუბარი? ოფისში ვიყავ, შემოთავაზა და ახლა შიდა კვლევებით ნაჩვენები დაბალი რეიტინგისა და სოფლებში ჩატარებული წარუმატებელი კონსულტაციების მიუხედავად ყოფილი მაღალჩინოსნების გაერთიანებას გორის მერობის კანდიდატის დასახელების მცდელობა 28 აგვისტოს ჰქონდათ, თუმცა უშედეგოდ. სანდოწყაროს ცნობით მათ ვერ შეძლეს მხარდამჭერების მობილიზება. აქედან გამომდინარე ოპოზიცია ფიქრობს, რომ ყოფილი პრემიერისა და გორის კლანის წევრების ამბიციები შორს ვერ წავა. ეს ადამიანი არის ადამიანი, რომელსაც ჰქონდა საშუალება, რომ დაემტკიცებინა თავისი კარგი მართველობა, მაგრამ ეს ვერ შეძლონია, რომ ხალხი მეორე შანსს არ მისცემს ის ადამიანს, რომელსაც რამოდენიმეჯერ უკვე ჰქონდა შანსი, რომ დაემტკიცებინა თავისი, ესე ვთქვათ, მართვის უნარი. ზოგადად, გახარიას გუნდი იყო ხელისუფლებაში. აქედან გამომდინარე, თუ მათ რამის გაკეთება უნდოდათ, რამის გაკეთება შეეძლოთ, ჰქონდათ ეს პერიოდი, მაგრამ როგორც ჩვენ, თითოეული ჩვენთანგანი, ჩვენი მოსახლეობა უყურებს, მათ არაფერი არ გაუკეთებიათ ქვეყნისთვის სასარგებლო. ამიტომ ძნელი სათქმელია, რამდენად აქვთ მათ შანსები გამარჯვებისა.
მართულ პარტიაში ამბობენ, რომ გიორგი გახარიას და მის კლას მოსახლეობას ჯის. განმარტავენ, რომ ამომრჩეველს თითოეული მათგანის მმართველობა კარგად ახსოვდა დაბალი რეიტინგიც ამის გამო აქვთ. ქართული ოცნების წევრის განცხადებით, გახარიას და გორის კლანის წევრებს უფთა პოლიტიკური წარსული არ აქვს და მათ გვერდში დგომას ამიტომ არავინ არ თანხდება. მოსახლეობაში რთულია, რომ მოძებნონ ის მხარდამჭერები, რომლებიც იქნება ალბათ რეიტინგული და რომლებიც შეძლებენ, რომ შედეგი დათ. მე ვფიქრობ, რომ ის მოსახლეობაში ამ პარტიას არ აქვს რეიტინგი და ვფიქრობ, რომ არ აქვს სურვილი მათ, რომ ამ პარტიას სახელით, ამ პარტიის სახელით იყარონ კენჭი. გაბედავს თუ არა გიორგი გახარიას პარტია დაბალი რეიტინგების მიუხედავად მერობის კანდიდატად კონსტანტინე ანანიაშვილის წარდგენას ჯერ უცნობია. ფაქტი ისაა, რომ კრიზისის გაქცეული მენეჯერისა და გორის კლანის წევრების გაერთიანება ხალხის მობილიზებას ვერ ახდენს. კიდევ ერთი ამბიციური განაცხადი, რომელიც ადგილობრივებისთვის ცნობილია, ისაა, რომ მამუკა ფანიაშვილის მიერ გორის საკრებულოში დაანონსებული ფრაქციის შექმნა ვერ მოხდა. კონსულტაციების მიუხედავად მათთან ალიანსზე ყველამ უარი განაცხადა. ნაციონალური მოძრაობის თქმით, დაგემშვიდობით თვითონ მათ მიმართ.